ზაფხულის წვიმიან საღამოს გაიმართა დინამოსა და სიონს შორის მატჩი. რა თქმა უნდა, ყველა ელოდა ერთ-ერთი საუკეთესო გუნდის ეროვნულ ლიგაში იოლ გამარჯვებას, მაგრამ ეს ასე არ მოხდა. საკმაოდ სერიოზული პრობლემები შეუქმნა ბოლნისის სიონმა თბილისის დინამოს. 39 წუთზე ნიკა ნინუამ ჩააწოდა კუთხურიდან, ლევან ხარაბაძე აღმოჩნდა სრულიად მარტო ბოლნისელთა საჯარიმოში და ისარგებლა მცველების შეცდომით, დინამო დააწინაურა. მე-14 წუთზე ბოლნისელები ანგარიში გაათანაბრეს. ძალიან ეფექტურად იმოქმედეს ამ შეტევაში სიონის ფეხბურთელებმა. ბოლომდე ბრძოლის კლასიკური მაგალითია. გურამ გიორბელიძე, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესოა ბოლნისის სიონის შემადგენლობაში, ხედავთ, ჯერ სად დაეწია ბურთს, მოახერხა მისი შენარჩუნება მოედანზე და საგოლე პასიც იდეალური გაუკეთა, მაგრამ დარტყმასაც არაფერი დაეწუნებოდა. გიორგი მიქაბერიძე გახდა გატანილი გოლის ავტორი. ისის იყო საჯმა დაამატა 5 წუთი შეხვედრას და ერთი ამოიწურა, რომ დინამომ მაინც მოახერხა გამარჯვების გოლის გატანა და ეს გოლი არა ლუკა ლოჩოშვილს, არამედ გურამ გიორბელიძეს ჩაეთვალა ავტოგოლად. მოიგო ძალიან კარგად ბრძოლა და ბოლოს კარის ხაზზე მყოფმა გიორბელიძემ ვეღარ მოახერხა ბურთის გამოტანა. შესაბამისად ის გახდა ავტოგოლის ავტორი. მოკლედ, მოიგო თბილისის დინამომ ძალიან მნიშვნელოვანი სამი ქულა მოიპოვა დამატებულ წუთებზე. ამომდინარე იქიდან, რომ სული უპირატესობა ჰქონდა, ამდენი საგოლო მომენტები არ გამოყენება, ჩვენ მგონი წარმოუდგენელია. რთულია გუნდი, როცა თქვა, დაცვით გეთამაშება, ძნელია დაცვის გარღვევა, მაგრამ პირველივე ტაიმში რომ გამოგეყონებია ეს მომენტები, უფრო გაგვიადულდებოდა. ხა მეორე ტაიმში მე ფიქრობ, რომ ელემენტარული შეცდომა იყო ჩვენი ფეხბურთელების, ყველაზე გონა, რომ ბურთი გადავიდა და საჯის სიგნალამდე მიატოვეს თამაში და დავისაჯეთ. რაც შეეხება ეხა მე შემდეგ იმას, ამდენი საგოლე მომენტებს ზოგ გამოიყენებ, ალბათ ღმერთმა გადმოგხედა და მე ფიქრობ, ვიმსახურებით ალბათ, იმიტომ ამიტომ რაც შეიძლება მეტ ყურადღება უნდა გავაკეთოთ რეალიზაციაზე, იმიტომ რომ ამდენი საგოლე მომენტებს არ გამოყენება, წარმოუდგენელია, შეიძლება და დავსჯილიყავით კიდევაც. ძალიან რთული თამაში გამოვიდა, ამინდმაც ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ამაზე. საწყის წუთები ვერ ვითამაშე ჩვენი თამაში, რადგან მინდორი ძალიან სველი იყო, ასე ვთქვათ, გუბეები იდგა. ამას შეგვიშალხენ. ვფიქრობ, გამარჯობა დავიმსახურეთ, იმიტომ რომ მთელი თამაში განმავლობაში უპირატესობა ქონდა. ერთი უყურადღების გამო გოლი გაუშვით და რა თქმა უნდა ძალიან სასიხარულოა, როცა გამარჯვების გოლს იტან. მით უმეტეს ესეთ თამაში ბოლო წუთზე, რავი, ორმაგან სასიხარულოა. თამაშის შედეგიდან გამომდინარე არ მსახურებდი დღეს დამარცხებას. ფეხბურთელები კარგად ასრულებდნენ დავალებას, არაძლებდნენ დინამოს შეტევის განვითარების საშუალებას. სამწუხაროდ ჩვენ ორი სტანდარტული და მივიღეთ ბურთი. ვიცოდით, რომ დინამო ფიზიკურად ძლიერი და მაღალი ბიჭები ყავთ დაკო, რა თქმა შემადგენლობაში. ვამახვილებდით ყურადღებას თამაშის წინ მარჩევზე, მაგაზე, მაგრამ სამწუხაროდ იმ კომპონენტში, რომელიც სტანდარტული სიტუაცია, ესე დასანანეს მივიღეთ, რა თქმა მარცხი.